მოგესალმებით, ეს არის მილენიალი, მე კი ნუკრი შოშიაშვილი გახლავართ. ეს არის ამ წლის ბოლო პოდკასტი და მინდა რომ შევაჯამო ზოგადად წელი, იმიტომ რომ ეს წელი ბევრ მნიშვნელობით იქნება ეს საგარეო თუ საშინაო პოლიტიკაში იყო გარდამტეხი წელი. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ეს წელი იყო არჩევნების წელი და ამ არჩევნების წელზე ნათლად იყვნენ, ესე ვთქვათ, მოდი ესე ვუწოდოთ ესეთ ძალებს, ანტისისტემური, ანტიგლობალისტური ძალები ტრამპის მეთაურობით და იყვნენ სისტემური ძალები, ნუ ბაიდენის ადმინისტრაციის მემკვიდრეები, ხო? კამალა ჰარისი და სხვები. ზოგადად ნათელი გახდა ორი რაღაც. პირველი, ნათელი გახდა ის, რომ ამდენი ხანი რომ ვლაპარაკობდით, რომ ბაიდენი არაადეკვატური იყო, რომ ის უკვე აღარ გამოხატავდა ჯანმრთელი ადამიანისთვის დამახასიათებელ ნიშნებს, ადეკვატური ადამიანისთვის დამახასიათებელ ნიშნებს, ეს გამოჩნდა ტრამპთან დებატების დროსაც. როდესაც ტრამპთან დებატებში დამარცხდა და მერე მოხსნა საკუთარი კანდიდატურა. იძულებული იყო, რომ მოეხსნა საკუთარი კანდიდატურა. ესე ვთქვათ, ყველამ გავიგეთ, რომ ბაიდენი არ იყო, მოდი ესე ვთქვათ, ადეკვატური პოლიტიკოსი მის რაღაც ბოლო წლებში. მაგრამ ამის გარდა მოხდა გეოპოლიტიკური სერიოზული ცვლილებები. ეს სერიოზული ცვლილებები დაკავშირებულია პირველ რიგში არა იმდენად უკრაინასთან, იმიტომ რომ უკრაინასთან ომი გაგრძელდა, უკრაინამ დაკარგა კიდე რამოდენიმე ტერიტორია, მოხდა ასევე ავანტიურა, კურსკის ავანტიურა, უკრაინელებმა დაიკავეს რაღაც ტერიტორიები რუსეთში და ეს ომი რო გახანგრძლივდა, ეს ნათელია, მაგრამ დაიძაბა სიტუაცია Ახლო აღმოსავლეთში. ასადი, რომელიც უკვე რამოდენიმე წელია ინარჩუნებდა ხელისუფლებას, რომელიც გადაურჩა ისლამურ სახელმწიფოს, ისლამური სახელმწიფოს პროექტი, ესე ვთქვათ, განადგურდა. დღეს ვხედავთ ჩვენ აბსოლუტურად სხვა სურათს. ასადი გაექცა რუსეთში და სათავეში მოვიდნენ ის ძალები, რომლებსაც გუშინ უწოდებდნენ ტერორისტებს. და ეს ძალები, რომლებიც იმუქრებოდნენ ოპოზიციის ყოფნის დროს, რომ ისინი გაანადგურებდნენ ისრაელს და მთავარი მისია უნდა ყოფილიყო ისრაელის განადგურება, დღეს საუბრობენ, რომ ისრაელთან დაამყარონ კეთილმეზობლური ურთიერთობები და აღიანონ ისრაელი. მინდა შეგახსენოთ, რომ ისრაელი არ იყო აღიარებული ასადის მიერ. ეს მდგომარეობა გვაჩვენებს ჩვენ, რამდენად მყიფე არის ის წესრიგი, რა წესრიგიც 91 წლიდან შენდებოდა. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ სამი მიმართულებით მიდის რღვევა. პირველი მიმართულება ესაა სუფთა გეოპოლიტიკური მიმართულება. მეორე მიმართულება ეს არის იდეოლოგიური მიმართულება და მესამე მიმართულება ეს არის ეკონომიკური ჰეგემონიის მიმართულება. სამივე განვეხილოთ. გეოპოლიტიკური მიმართულებით ჩვენ ვნახეთ რა, რომ ზოგადად გლობალურ სამხრეთს რასაც უწოდებდნენ, ეს ანუ კოლონიალური, ეს არის ძირითადად აზიისა და აფრიკის ქვეყნები. ისინი იყვნენ ღარიბი ქვეყნები, მაგრამ 2008 წლის კრიზისმა ამ ქვეყნებს მისცა საშუალება, რომ განვითარებულიყვნენ. ჩვენ თუ ნახავთ ეკონომიკური ზრდის დინამიკას, ჩვენ ძალიან კარგად შევნიშნავთ, რომ 2008 წლამდე დასავლური ქვეყნების ეკონომიკური ზრდა აღემატებოდა ყველა დანარჩენ სამყაროს ეკონომიკურ ზრდას. პირველ რიგში უნდა შევეხოთ გეოპოლიტიკას. უკვე თითქმის ერთი წელია მილენიალი გადის და ჩვენ ვსაუბრობთ მილენიალში ჩინეთის აღზევებაზე. ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ შუა დერეფნის პროექტი ეს არის საქართველოს ერთ-ერთი გადარჩენის გზა. ეს წელი იმითაც იყო მნიშვნელოვანი, რომ ანაკლიის პროექტი უკვე დამტკიცდა და უკვე საფუძველი ჩაეყარა ანაკლიის პროექტს. დაიწყო უამრავი გეოპოლიტიკური პროექტის განხორციელება, გეოეკონომიკური პროექტის განხორციელება. საუბარია ავტობანებზე და რკინიგზის მშენებლობაზე. საუბარია ნავთობგადამამუშავებელ ქარხნის მშენებლობაზე ანაკლიაში. ბუნებრივია, ამას უნდა მოყვეს ტვირთების ნაკადის შემოსვლა და უკვე ამ წელს პირველად გამოჩნდა ჩინური ტრანსპორტები საქართველოში, სატვირთო მანქანები მასობრივად. და თან ეს მაშინ, როდესაც ამერიკის საელჩო აკრიტიკებდა საქართველოს. ამ წელს მნიშვნელოვანი იყო ასევე ის, რომ ჩინეთთან პირდაპირი რეისები გაიხსნა საქართველოს მოქალაქეებს შეუძლიათ უვიზოდ ჩავიდნენ ჩინეთში და ეს არის მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი ერთ-ერთ ყველაზე მდიდარ სახელმწიფოსთან და განვითარებულ სახელმწიფოსთან თანამშრომლობის. ამის გარდა დიდი ნაბიჯი გადაიდგა უსაფრთხოების მხრიდანაც. ჩვენ ვხედავთ, რომ რუსეთი რაც დრო გადის, უფრო და უფრო დამოკიდებული ხდება ჩინეთზე. მაგალითად, დღეს რუსეთში უკვე ხუმრობენ, რომ თუკი აქამდე მოსკოვში დადიოდნენ BMW, Mercedes-ი, სხვადასხვა ევროპული და ამერიკული მანქანები, დღეს ძირითადად ჩინური მანქანები დადის და ჩინური მანქანები შემოდის რუსეთში. ანუ ის საყოფეთსაცხოვრებო და მნიშვნელოვანი პროდუქცია, რაც ადამიანებისთვის მნიშვნელოვანი იყო, იწარმოება ჩინეთში და ჩინეთი ავსებს იმ დანაკარგს რუსეთისთვის, რაც მიიღო სანქციებით. შესაბამისად, ძალიან არა მარტო მარტივად, არამედ ძალიან უმტკივნეულოდ გადააქვს ეს სანქციები რუსეთს. მეტიც, ჩვენ თუ რუსეთის ეკონომიკას ვნახავთ, რუსეთის ეკონომიკას აშკარად, ესე იგი, გაიზარდა, მისი წარმოება გაიზარდა და პრინციპში ამ ომმა მიცა საშუალება, რომ გადაეწყო საკუთარი ეკონომიკა და ახლებურად აეწყო და პერეფორმატირება მოახდინა საკუთარი პოლიტიკური სისტემას. რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვსაუბრობთ იმაზე, რომ რუსეთმა დემოკრატიზაციისკენ გადადგა ნაბიჯი, არავითარ შემთხვევაში, ჩვენ ვსაუბრობთ იმას, რომ ის აზიური წარმატების მოდელი, სადაც მნიშვნელოვან როლს თამაშობს ცენტრალური ხელისუფლება, სადაც მნიშვნელოვან როლს თამაშობს ესე ვთქვი დაგეგმარების ეკონომიკა მათ შორის, სადაც უმნიშვნელოვანეს როლს თამაშობს ენერგორესურსები, რუსეთმა ეს შეითვისა და ააწყო გარკვეულწილად ახალი სისტემა. თუკი აქამდე ჩვენ თავისუფლად შეგვეძლო გვეთქვა, რომ რუსული ეკონომიკური სისტემა ეს იყო ოლიგარქიული სისტემა, ამ ომმა საშუალება მისცა, რომ ოლიგარქიის ძალაუფლება შეზღუდულიყო და უფრო მეტად ცენტრალიზებული ყოფილიყო რუსული პოლიტიკური სისტემა. ანუ რუსეთი, რომელიც აქამდე მთელი მისი არსით ცდილობდა, რომ დასავლეთში შესულიყო, დასავლეთის ნაირი მოქმედებები ქონოდა, მაგალითად ის ყოველთვის საკუთარ მოქმედებებს ამართლებდა იმით, რომ ამერიკა ეშვებოდა იგივეს. და ის საუბრობდა, რომ ჩვენ არანაირად განსხვავებული თქვენსგან არა ვართ. ამერიკელებისგან და ევროპელებისგან. ჩვენ თქვენნაირები ვართ. რატომ არ გვიღებთ იმ კლუბში, რა კლუბშიც თქვენ ხართ? რატომ გვტოვებთ კლუბს მიღმა? და მართლაც ისინი ევროპელები და ამერიკელები ყოველთვის ზემოდან უყურებდნენ, განსაკუთრებით ცივი ომის შემდეგ, ყოველთვის ზემოდან უყურებდნენ რუსებს და რუსეთის სახელმწიფოს. მათ თვლიდნენ ჩამორჩენილებად, მათ თვლიდნენ, კი, ევროპელებად, გეოგრაფიულ ევროპელებად, მაგრამ მაინც არა ევროპელებად, ევროპული ცივილიზაციის ნაწილად არა. აი ამ კონფლიქტმა ძალიან სასწაული რაღაცა აჩვენა. რუსეთი, რომელიც საბოლოო ჯამში იყო იმპერია, გადავიდა გლობალური სამხრეთისკენ. ანუ ყოფილ კოლონიებისკენ გადავიდა და ყოფილ კოლონიებს გაუჩნდათ იმპერია, რომელიც ებრძვის სხვა იმპერიებს. და ეს იმპერია, რომელიც საკუთარი იმპერიალური სისტემის გადაწყობის პროცესშია. რამაც მისცა საშუალება ჩინეთს დაეწყო ვაჭრობა და დედოლარიზაცია. ამ წელს ეს წელი არის მნიშვნელოვანი ასევე იმით, რომ არა საუდის არაბეთსა და ჩინეთს შორის, ჩინეთსა და ირანს შორის, ჩინეთსა და რუსეთს შორის, ჩინეთსა და ბრაზილიას შორის, ინდოეთსა და რუსეთს შორის ვაჭრობა მიდის არა დოლარით, არამედ რუბლებით. დღეს უკვე წლის ბოლოს რუსეთმა მოთხოვა რუბლებით შეეძინათ გაზი ევროპელებს, აღმოსავლეთ ევროპელებს, უნგრელებს, პოლონელებს და პოლონელებიც იძულებული არიან, რომ რუბლებში შეიძინონ, რუბლებში იყიდონ გაზი. ეს არის ძალიან დიდი დარტყმა დოლარისთვის, ეს არის ძალიან დიდი დარტყმა იმ გლობალური წესრიგისთვის, რა წესრიგიც აქამდე იყო. ეს პერეფორმატირება დაკავშირებულია იმასთან, რომ დასავლეთი არ აღმოჩნდა მზად ყოფილიყო, ესე ვთქვათ, გლობალური პოლიციელი. ის მან აწარმოა ისეთი ომები ახლო აღმოსავლეთში, რომელმაც არ მოუტანა დასავლეთს ისეთი გარანტირებული ჰეგემონია და გარანტირებული უპირატესობა სხვებზე, პირიქით, ამ ომებმა აჩვენა და გამოავლინა დასავლეთის სისუსტე. რომ არა 2001 წელს დაწყებული სამხედრო კამპანია ავღანეთსა და ერაყში, რომ არა ის კამპანია რა პროცესში საქართველოში შეიცვალა ხელისუფლება, ვგულისხმობ ხავერდოვანი რევოლუციები, დემოკრატიის გავრცელება, ესა ბუშის პოლიტიკა, დღეს ამერიკის შეერთებულ შტატებს ესეთი კრიზისი არ ექნებოდათ. ანუ იმ საგარეო პოლიტიკამ რაც გააქტიურა შეერთებული შტატები ჩვენ რეგიონში, მათ შორის, გამოიწვია თვითონ შეერთებული შტატების დასუსტება. დასუსტება გამოიწვია, იმიტომ რომ შეერთებულ შტატებს არ აღმოაჩნდათ იმის ძალა, რომ მსოფლიოს ყველა ტერიტორია ეკონტროლებინა. და არ აღმოაჩნდათ ძალა, რომ ეს კონტროლი ისე ყოფილიყო, რომ არ გაქცეოდა რომელიმე სახელმწიფო. გაექცა მას ჩინეთი. ჯერ კიდევ კისინჯერის დროს, კისინჯერის ის მთავარი პოლიტიკა რა იყო? რომ ჩინეთთან დაახლოებულიყო, ხო, შეერთებული შტატები, ეკონომიკურად დაახლოებულიყო, ჩინეთი გამხდარიყო ამერიკის ეკონომიკაზე დამოკიდებული, ამერიკულ კაპიტალზე დამოკიდებული. მართლაც გახდა. მაგრამ მერე აღმოჩნდა, რომ მთელი ინდუსტრიები გადავიდა ჩინეთში და უცბად დანარჩენი სამყარო აღმოჩნდა ჩინეთზე დამოკიდებული. ჩვენ თუ ნახავთ ვაჭრობა როგორი იყო 1991 წელს, ჩვენ ვნახავთ, რომ ვაჭრობის დიდი ნაწილი მოდიოდა მსოფლიო ვაჭრობის სადღაც 55%-ზე მეტი იყო, მოდიოდა დასავლეთი ქვეყნებიდან, ხო? დღეს აბსოლუტურად შეცვლილია ეს სურათი, დღეს ძირითადად ვაჭრობის ძირითადი მაჩვენებელი მოდის ბრიქსის ქვეყნებზე და არა დასავლეთის ქვეყნებზე. რაც იმის მანიშნებელია, რომ ის რეალობა, რა რეალობაც აქამდე იყო, უბრალოდ აღარ არსებობს და ამ წელმა დაგვანახა სწორედ ეს, რომ ის რეალობა, ეს მდგომარეობა, რაც 91 წლიდან დღემდე იყო, უბრალოდ აღარ არსებობს. ასევე მნიშვნელოვანი პროექტი, მნიშვნელოვანი ნაწილი იყო ის, რომ ევროკავშირმა განაცხადა ამ წელს, რომ 2030 წლამდე ის გაფართოებას არ აპირებს. პირველად დასავლურმა სახელმწიფოებმა განაცხადეს, რომ გარკვეულწილად ანგარიში, პრინციპში ეგრე გამოვიდა, რომ ისინი ანგარიშს უწევენ რუსეთის ინტერესებს და ისინი არ ფართოვდებიან ყოველ შემთხვევაში 30 წლამდე. ტრამპი, რომელიც გახდა პრეზიდენტი, ის პირდება საკუთარ ამომრჩეველს, რომ დაამთავრებს ომს უკრაინაში და ვნახოთ რა პირობებით უნდა დაამთავროს, ხო? ეს ხო გვესმის, რომ რუსეთთან მოლაპარაკება მოუწევს. ეს იქნება ორი რამ. პირველი, ტრამპიც უკვე საუბრობს, წინასაარჩევნოდ ეს თქვა, რომ უკრაინას მოუწევს ტერიტორიების დათმობა. ტერიტორიებზე უარის თქმა. ანუ იმ ტერიტორიებზე, რა ტერიტორიებს დაიკავა რუსეთმა. ეს ერთი. მეორე და მნიშვნელოვანი. უკრაინა არ გახდება ნატოს წევრი. უკრაინაში არ განთავსდება ნატოს ბაზები. ანუ ის რაც უნდოდათ უკრაინაში, ის ვერ მიიღეს უკრაინაში. რუსეთმა გამოაჩინა საკუთარი, ესე ვთქვათ, ძალა და დღეს ამ ძალას ანგარიშს უწევს დასავლეთი. იძულებულია რომ გაუწიოს ანგარიში დასავლეთი. ამის გარდა, ეს არის წელი, როდესაც ევროპული ინდუსტრიები, Volkswagen-ი, სხვადასხვა ინდუსტრია გადადის და ტოვებს ევროპას. გადადის ამერიკის შეერთებულ შტატებში, გადადის სხვა ქვეყნებში. ეს არის ევროპის ინდუსტრიული პოლიტიკის მოშლა. მოშლის ერთ-ერთი ნიშნები. იმისთვის, რომ ეს შეაჩერონ, საჭიროა გარკვეულწილად დათბობაზე წავიდნენ რუსეთთან. ამაზე ღიად საუბრობენ. ამ წელს მოხდა პოლიტიკური კრიზისი, წლის ბოლოს მოხდა პოლიტიკური კრიზისი გერმანიაში, შოლცის მთავრობა დაეცა. ესეთი რაღაცა დიდი ხანია გერმანიაში არ მომხდარა. მერკელის გერმანიაში, რომელიც იყო დომინანტური ევროპული სახელმწიფო, მოვიდა შოლცი, რომელმაც ყველა ის უპირატესობა, რაც მერკელმა მოუპოვა გერმანულ სახელმწიფოს, ყველა ის დაკარგა. და იქცა ესე ვთქვათ გეოპოლიტიკურ მარიონეტად გარკვეულწილად. ხმა ვერ ამოიღო ჩრდილოეთ ნაკადის აფეთქებაზე, ჩვენ ვიცით, რომ ჩრდილოეთ ნაკადი პირველ რიგში ამარაგებდა გერმანულ ინდუსტრიას. ხმაც კი ვერ ამოიღეს ამაზე. აი ამ სიტუაციაში იცვლება რადიკალურად ყველაფერი. იცვლება რადიკალურად ყველაფერი და ეს ამ წელმა დაგვანახა ეს, მხოლოდ ბრმები ვერ ხედავენ იმ შეცვლილ სამყაროს, როგორც უკვე ფაქტის წინაშე დადგა. მოკლედ, ჩვენ ვნახეთ პოლიტიკური კლასის აბსოლუტური დეგრადაცია და ასევე NGO კრატიის, ესე ვთქვათ, ლუსტრაცია. ჩვენ ვნახეთ, რომ NGO-ებს თურმე არა სამოქალაქო საზოგადოებისთვის, არამედ რევოლუციისთვის, შიდა დესტაბილიზაციისთვის ამზადებდნენ. ჩვენ ეს ამ წელს კი არ ვნახეთ, ეს წინა წელსაც ვნახეთ, მაგრამ ამ წელს ისინი იქცნენ მთავარ, ესე ვთქვათ, დამტყმერ ძალად. ამის მტკიცებულებაა ისაც, რომ 23 ტონა პიროტექნიკა ამოღებული იყო როგორც პარტიებიდან, ისე NGO-ების ოფისებიდან. ანუ NGO-ები იქცა გარკვეულწილად რევოლუციურ ძალად და ნათელია, რასაც წლებია ვლაპარაკობთ, რომ NGO ეს არის ორგანიზაცია სინამდვილეში, რომელიც ასრულებს სხვა სახელმწიფოს დავალებას, იმისთვის, რომ საკუთარ სახელმწიფოზე მოახდინოს ზეწოლა და შექმნას გარკვეულწილად აქ ისეთი გარემო, სადაც ჩვენი ელიტა იძულებული იქნება, რომ სულ დათმოს პოზიციები სხვასთან მოლაპარაკებების დროს და ამ შემთხვევაში შეერთებული შტატები რასაც მოგთხოვს, შენ უპირობოდ შეასრულო და ამას უნდა უზრუნველყოფდეს, ესე იგი NGO კრატია, ეს ნამდვილი აღმოჩნდა. ეს მართალია, აი ფაქტი. ფაქტი არის ეს მოვლენები ბოლო რამოდენიმე დღე რაც ხდება, ძალიან კარგად აჩვენებს, რომ სინამდვილეში NGO-ს მიზანი, იმის მიუხედავად გაცხადებული იყო ის, რომ სამოქალაქო საზოგადოება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, აქ ვაშენებთ, არანაირი სამოქალაქო საზოგადოებების შენება არ იყო მიზანი, მიზანი იყო ქონოდა სხვა სახელმწიფოს ბერკეტი, რომ შენ სახელმწიფოზე ქონოდა ზეწოლის საშუალება. და თუ კი შენ რაღაცას გაბედავდი და რაღაც სხვანაირად წაიყვანდი პოლიტიკას და ითამაშებდი სუვერენულობას, აი ესენი გამოჩნდებოდნენ და მოგიწყობდნენ გარკვეულწილად დივერსიას, რევოლუციას და სახელმწიფო გადატრიალებას. აღმოჩნდა ესე, აღმოჩნდა ესე. ასევე, რასაც წლების განმავლობაში ვლაპარაკობდით, რომ ლიბერალური სისტემა საქართველოში, ლიბერალური იდეოლოგია, ეს არ არის ფილოსოფიური სწავლება, ეს არ არის ჯონ ლოკი, ეს არ არის ჰობსი, ეს არ არის კიდე რა ვიცი ვაშინგტონი და ასე შემდეგ. ეს არის კოლონიური ცნობიერება, ეს არის თვითკოლონიზაცია, ეს არის რაღაცა იდეა, სხვათა შორის, აი საერთაშორისო კონფერენციებზე როდესაც ვიყავი, ყველა საუბრობდა იქ უცხოელი, მე რო ველაპარაკებოდი ლიბერალიზმზე, არ ესმოდათ. ყველა საუბრობდა, რომ თქვენთან რაღაცა სხვანაირი ლიბერალიზმი არისო, ეს არ არის ის, რაც ჩვენთან არისო. მე ზოგადად იქაურ ლიბერალიზმსაც ვაკრიტიკებ, მაგრამ ჩვენთან განსაკუთრებულად კოლონიალური ფორმა ჰქონდა ამ ლიბერალიზმს. ჩვენთან არ შეულებულა და არანაირი კრიტიკული წარმოდგენის შექმნაც კი, კრიტიკული შეკითხვის დასმაც კი არ შეიძლებოდა იმ პოლიტიკურ სისტემაზე, რაც შეერთებულ შტატებს ჰქონდა, ხო? არ შეიძლებოდა ლოგიკა ხო რაღაცა ისეთია, რომ ესე იგი იდეოლოგიის მიღმა არსებობს, ხო? ანუ შენ იმის მიუხედავად, რომ შეიძლება თავი დაიბრმავო, ლოგიკას ვერ გააქრობ. შეუძლებელია და ადამიანები ხვდებოდნენ, რომ ამ პოლიტიკურ სისტემაში და იმ ახსნებში, რასაც ეს პოლიტიკური სისტემა ახდენდა, არ ემთხვეოდა იმ რეალობას, რა რეალობაც იყო დღეს. ესე იგი, მოდი ჩამოთვალოთ ლიბერალიზმის რაღაცა სვეტები. ლიბერალური იდეოლოგია გვეუბნებოდა, რომ სიტყვის თავისუფლება არის მნიშვნელოვანი, ხო? და გვეუბნებოდა, რომ აი უმცირესობების სიტყვის თავისუფლება არსად არ ისმის და ყველგან ვაჩვენოთ, რა ვიცი, ტრანსგენდერი, გეი, ლესბოსელი და ასე შემდეგ, და ასე შემდეგ და ჩვენ ვიბრძვით სიტყვის თავისუფლებისთვის. უცბად აღმოჩნდა, რომ მე მგონი 120,000 ის არის, რა ქვია, ეკაუნთი არის დაბლოკილი მარტო ამ წელს ფაქტჩეკერის მიერ, ხო? თუ მთლიანად 5 წლის განმავლობაში აღარ მახსოვს, ეს შეიძლება ამ ეტაპზე ვცდები, მაგრამ ის რომ 120,000 ეკაუნთი არის დაბლოკილი, 120,000 ეკაუნთი არის დაბლოკილი, ხო? სხვადასხვა მიზეზების გამო. ეს მიანიშნებს იმას, რომ სიტყვის თავისუფლება რამდენად საფრთხის ქვეშ არის. ანუ სოცმედია, სადაც დღე თანამედროვე ადამიანი საკუთარ თავის რეალიზებას ეწევა, საკუთარი იდეების რეალიზებას ეწევა, ეს პრაქტიკულად შეუწყვიტეს, გადაუჭრეს ყველა ალტერნატიულ რაღაცა პოლიტიკურ შეხედულების თუ იდეოლოგიის ადამიანებს, ხო? ასევე საბანკო სისტემას, აი საბანკო სისტემასაც მინდა შევეხო, ყველაზე ესეთი კაი მაგალითია, როდესაც უამრავ ადამიანს, ესე იგი, იმიტომ რომ არ მოწონდათ აი ეს მათი პოლიტიკური ხედვა თუ რა ვიცი, არანაირი სასამართლო გადაწყვეტილება არ იყო მათ წინააღმდეგ და არაფერი არ იყო, უბრალოდ შეუჩერეს, ესე იგი, გაუყინეს ანგარიშები. ეს რას ნიშნავს? რომ ანუ ფინანსებზე კონტროლი, სიტყვის თავისუფლებაზე კონტროლი, აზრებზე კონტროლი. ყველა მათგანში იყო განათლების სისტემა, სახელმძღვანელოები, სასწავლო გეგმას ადგენდნენ ისინი. სახელმძღვანელოები როგორ უნდა დაწერილიყო, ისინი ადგენდნენ. ლექტორები ვინ უნდა დანიშნულიყო, ისინი ადგენდნენ. აკრედიტაციის საბჭო, ანუ შენ რო სკოლას უნდა მიანიჭო აკრედიტაცია, ან უნივერსიტეტს უნდა მიანიჭო აკრედიტაცია, იმ წესით ანიჭებდნენ, რა წესიც ლიბერალებმა დააწესეს. და შესაბამისად შექმნეს აი ეს იდეოლოგიური მაქინა, რომელიც ცოდნის გარდა ყველაფერს ქმნიდა. ცოდნების გარდა ყველაფერს ქმნიდა, არაფერი ფასეული ამ პერიოდში არ დაწერილა, არაფერი ფასეული ამ პერიოდში არ, ესე იგი, შექმნილა, არც სამეცნიერო, არც სახელოვნებო თვალსაზრისით, ყველაფერი იყო აბსოლუტურად რაღაც კიჩი, ეგრე ვთქვათ, რაღაცეების გადმოკოპირება, უშინაარსო გადმოკოპირება და ჩვენ ვხედავთ, რომ მთლიანად აი ესეთი კოლონიალური ცნობიერებაში დაგვტოვეს და მეტიც, ძალიან საინტერესოა, რომ ანუ ის რაც ფილოსოფიურად ლიბერალიზმს უნდა მოეტანა, არაფერი არ მოგვიტანა. ანუ იმისთვის, რომ შენ სიტყვის თავისუფლება დაიცვა, ლიბერალიზმს უნდა დაუპირისპირდე. იმისთვის, რომ შენ შენი ფინანსური ესე იგი უფლებები, ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი უფლება, ხო? ანუ ამერიკის კონსტიტუციაში წერია, რომ ბედნიერებისკენ სწრაფვა. ბედნიერებისკენ სწრაფვა თავისთავად ნიშნავს იმას, რომ შენ გაქვს შემოსავლების რომ შენ გქონდეს გარანტირებული და შენი კერძო საკუთრება იყოს დაცული, იმ დაცულებასაც მოითხოვს. ანუ შენი ბედნიერებისკენ სწრაფვაც კი გააუქმეს და უნდა იბრძოლო ლიბერალებთან, რომ შენი ბედნიერების ის ქონდეს რა, სწრაფვა ქონდეს და ბედნიერებისთვის ბრძოლა შეგეძლოს, ხო? ამის გარდა ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი, ხო? ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი ეს ეხებოდა ეხლა საქართველოს იმდენად მძიმედ არ შეეხო ეს გასაგებია, მაგრამ ჩვენ ვხედავდით, რომ რაღაცა მიმართულებით მივდიოდით, რა მიმართულებითაც წავიდნენ, რა ვიცი, შეერთებული შტატები, შვედეთი და ასე შემდეგ, სადაც სახელმწიფო შედიოდა ოჯახებში და ესე იგი უამრავი ფაქტია, ხო, როდესაც შვილს ართმევდნენ ოჯახებს, როდესაც ხდებოდა გარკვეულწილად ისეთი კონცეფციის შექმნა, რომ ბავშვი ეკუთვნის არა ოჯახს, არამედ სახელმწიფოს, ხო? და ესეთი კონცეფციებით, ესეთი აზროვნებით ადამიანს ეცლებოდა ავტონომიური სფეროები. ადამიანს ეცლებოდა საკუთარი იდეოლოგიის ქონის უფლება, თუ ეს არ შეესაბამებოდა, ნებადართული არ იყო იდეოლოგიისგან, ადამიანს ერთმევოდა ეკონომიკური საქმიანობაში მოღვაწეობის უფლება, თუ ეს არ იყო ნებადართული იდეოლოგიური ჰეგემონიისგან და ადამიანს ერთმევოდა ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცა, ეკონომიკაზეც მნიშვნელოვანი და იდეოლოგიაზეც მნიშვნელოვანი. მომავალი ერთმევოდა საკუთარი შვილების სახით. ეს იდეოლოგია მთლიანად ართმევდა ადამიანს შვილებს. ეს იდეოლოგია მთლიანად უცვლიდა შვილებს აზროვნებას და უპირისპირდებდა შვილებს მამებს. და დღეს რაც ხდება ეს ახალგაზრდების გამოსვლა, ხო? დღეს რაც ხდება, რომ მოწოდებებიცა გრიგოლ ვაშაძის მოწოდება იყო, ხო? რომ ესე ყველა ბავშვებს მოუწოდებდა, ახალგაზრდებს მოუწოდებდა, რომ მიდით მშობლებთან და უთხრათ, რომ გრცხვენოდეთ და შეარცხვენოთ საკუთარი მშობლები. ესეთი რაღაცა უბრალოდ არც სამოქალაქო ომის დროს არ ყოფილა რიტორიკულად რა. ესეთი რაღაცა შეიძლება ფაქტის დონეზე მამაშვილს იქ მართლა უპირისპირდებოდა 90-იან წლებში, მაგრამ პოლიტიკოსები ამაზე არ საუბრობდნენ, პოლიტიკოსები საუბრობდნენ იმაზე, რომ შერიგება მომხდარიყო. ანუ რიტორიკაში საზოგადოებრივ ენაში რჩებოდა ეგ შერიგების პოლიტიკა, იმის მიუხედავად, რომ რეალური პოლიტიკა სხვა რაღაცას აჩვენებდა. და დღეს რა არის საზოგადოებრივ ენაში შემოიყვანეს ისეთი პოლიტიკა, რომ ძველი თაობა არის ჩასარეცხი და ახალი თაობა უნდა, ესე იგი, ახალი თაობა უნდა დაარცხვინოს ეს ესე იგი თავის მშობლების თაობა და რაღაც სიგიჟეები, აბსოლუტურად სიგიჟეები, რომლებიც აუცილებლად შემოუტრიალდებათ იმ ხალხს, რომლებმაც ეს პანდორას ყუთი გახსნეს. აბსოლუტურად დარწმუნებული იყავით, რომ სწორედ მათი შვილები უარყოფენ იმ ადამიანებს, ვინც ეს პანდორას ყუთი გახსნა. ჩვენი ეხლა ასევე არ მინდა მარტო იმას შევეხო, რაღაც ნეგატივს, მინდა პოზიტივსაც შევეხო. იმის მიუხედავად, რომ ეს საშინელება იყო, ეს წელი იყო იმედის წელი. ეს წელი იყო იმის წელი, რომ ჩვენ ვნახეთ, როგორ იშლება აი ეს საშინელი მახინჯი სისტემა ჩვენ თვალწინ, როგორი უსუსური არის. იმის მიუხედავად, როგორ მიდიოდა მაგალითად აი გლობალურად, როგორ მიდიოდა ტრამპზე, ხო, თავდასხმები, რას არ ეძახდნენ, მკვლელობის მცდელობა იყო ტრამპზე, ხო, ორჯერ იყო მკვლელობის მცდელობა. ორჯერ იყო და ერთხელ ყურში დაჭრეს, ხო? თავი რო არ შემოეტრიალებინა, ის იყო წამების ამბავი იყო, ის ერთ-ერთ პრეზიდენტობის კანდიდატს, ერთ-ერთი პრეზიდენტობის კანდიდატი მოკვდებოდა, ხო? როგორც უამრავი მომკვდარა შეერთებულ შტატებში, არაერთი მომკვდარა უფრო სწორედ. და ამის მიუხედავად,. გააშავეს, მთელმა პროპაგანდამ იმუშავა მის წინააღმდეგ. ყველა ისე ფიზიკური ლიკვიდაცია უნდოდათ, მაინც გაიმარჯვეს ამ სისტემაზე. და მეორე მხრივ, ამ სისტემამ თავი გამოაჩინა ყველაზე მნიშვნელოვან რამეში ამ წელს. მე საუბრობ ფაფ დიდის ამბავზე, როდესაც თურმე ის ყველა გმირი, რომელიც ბავშვობიდან ჩვენ გმირები გვეგონა, რომლებიც თამაშობდნენ კეთილშობილ ადამიანების როლებს, რომლებიც იყვნენ მისაბაძი ადამიანები, ყველა ყოფილა ძალიან მშიშარა, იმიტომ რომ შანტაჟის ქვეშ იყო უამრავი მათგანი და აბსოლუტურად გარყვნილი, აბსოლუტურად დეგრადირებული ადამიანი, რომლებიც ხან პედოფილიაში ყოფილან ჩართული ზოგიერთი მათგანი რაღაც საშინელებებში იყვნენ ჩართული, ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დანაშაულში იყვნენ ჩართული, ეს იყო სექსუალურ მონობაში, ხო? ადამიანებს იტაცებდნენ და ესე იგი მონებად ექცეოდნენ. ანუ ადამიანები, რომლებიც გამოდიოდნენ რაღაც თავისუფლებაზე, LGBT უფლებებზე ლაპარაკობდნენ, ეს ადამიანები, რომლებიც ამ იდეოლოგიის ესე იგი დასაყრდენი იყვნენ, თვითონ ყავდათ გამოკეტილი ის იმებში, რა ქვია, მიწის ქვეშ ადამიანები და სექს მონებად ესე იგი ამუშავებდნენ და იყენებდნენ მთლიანად. და ეს ადამიანები, რომლებიც ამ კლუბის წევრები იყვნენ, ხო? დიდი კლუბი, ჰოლივუდის კლუბი, ეს არის ერთ-ერთი განსაზღვრელი კლუბი ამერიკის შეერთებულ შტატებში. მაღალი ელიტარული კლუბი, ხო, ესე ვთქვათ, ხო? აღმოჩნდა, რომ იქ შენ თურმე ვერ შეხვალ იმის გარეშე, რომ ეს რაღაცა საშინელი რიტუალი და საშინელი დანაშაულის თანამონაწილე თუ არა ხარ. რა თქმა უნდა, ასევე აღმოჩნდა, ესეც უნდა ითქვას, რომ უამრავი ღირსეული ადამიანი აღმოჩნდა ჰოლივუდში, რომელიც არ ყოფილა ამ ყველაფერში გარეული, მაგრამ ის ხალხი, აი თუ დააკვირდებით, ის ხალხი, რომელიც ტრამპის წინააღმდეგ გამოდიოდა, ძირითადად ის ხალხი იყო ამ ამბებში შემჩნეული. ძირითადად ის ხალხი იყო ამ ამბებში შემჩნეული. და ვინც ტრამპის მხარეს გამოდიოდა, სწორედ ის ხალხი აღმოჩნდა, რომელიც ამ ყველაფერში არ იყო შემჩნეული. აი ესა ძალიან კაი მორალური მანიშნებელია ამ ყველაფრის. სწორედ ამიტომ მოხდა რა? კონსერვატიულმა იდეოლოგიამ დაამარცხა ეს რაღაცა საშინელი მაქინა. დაამარცხა ეს სისტემა, ყოველ შემთხვევაში არჩევნებში, ეხლა რა თქმა უნდა ეს არ არის დასასრული, ეს არის მნიშვნელოვანი გამარჯვება და ამ გამარჯვებას უნდა რაღაცა გაფორმება მნიშვნელოვნად. ჩვენ უკვე ვიცით, რომ კონგრესში შეიტანა ტრამპმა და რომ კონგრესმა მიიღო, რომ არსებობს მხოლოდ ორი გენდერი და უკვე ის ლაპარაკი, რომ რაღაცა ეს LGBT რაღაცა იდეოლოგია თავზე მოგვახვევენ, უკვე ამერიკაში ვერ მოხერხდება ეს და შესაბამისად საქართველოში ეს როგორ უნდა მოხერხდეს? ისედაც იმდენად არაბუნებრივი იყო ეს იდეოლოგია ჩვენი რეალობისთვის, რომ უბრალოდ საცილო იყო ამაზეც საუბარი. ამის გარდა კიდევ მნიშვნელოვანი რაც რითიც შეიძლება გავიხაროთ არის ის, რომ იყო ხო ეს მოწოდებები და იყო მცდელობები NGO-ების, რომ საქართველო დაესანქცირებინათ. საქართველოში უვიზო მიმოსვლა, ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლა შეეჩერებინათ და ასე შემდეგ. რა მოხდა? ორბანმა და სხვა ჩვენმა მეგობრებმა, ანუ კონსერვატიულმა ძალებმა არ მიცეს ამის საშუალება. ანუ საქართველოს გამოუჩნდა ძლიერი მფარველები, მეგობრები, რომლებიც რაღაც ღირებულებათა სისტემაში ემთხვევა ქართულ მხარეს და რომელსაც უნდა რაღაც ღირებულებების შემოbrunება. ჩვენც ხო ეგ გვინდა. ჩვენც ხო გვინდა, რომ საქართველო იქცეს იმ რაღაცა ფუნდამენტურ ღირებულებების სადარაჯოზე, რაც ოდითგანვე ქონდა. რაც შეიძლება რაღაც რამოდენიმე მიმართულებით, ესე იგი ავიღოთ. პირველი მიმართულება კონსერვატიული რაღაცა ღირებულებების. ეს არის ენა, რა თქმა უნდა, და ჩვენც რა ხდებოდა ხო, რომ ეს ბარბარიზაცია ენის მიდიოდა აბსოლუტურად ეს ესე ვთქვათ, ყველაფერი, აი ხო ეგ იყო ლიბერალების რაღაცა წარმოდგენა, რომ ყველა ჭეშმარიტება ითქმება მხოლოდ ინგლისურ ენაზე. ხო ეს იყო ლიბერალების რაღაც წარმოდგენა, ხო? ქართულად რაცაა დაწერილი, ეს ყველაფერი არის ეგრეთ ვთქვათ გოიმობა, რომ მას ფასი არ აქვს და ასე შემდეგ. და ამიტომაც ვერ ესაუბრეს, ჩვეულებრივ ადამიანებს ვერ ესაუბრნენ ლიბერალები. საკუთარი მეტაენას შექმნეს, რაღაცა ბაბლების ენას შექმნეს და აღმოჩნდა, რომ თურმე იმისთვის, რომ შენ ხმები გქონდეს, იმისთვის, რომ არჩევნები გაიმარჯვო, შენ ქართულად უნდა ისაუბრო. და ეს მეტაენა რაღაცა ინგლისურ-ქართული ენა, ხო? არ გეხმარება იმისთვის, რომ დაუახლოვდე შენ მოსახლეობას. არ გეხმარება იმისთვის, რომ იმაში, რომ გაიმარჯვო არჩევნებში. ასევე მნიშვნელოვანი მომენტი. რელიგია. რელიგიასაც უნდა შევეხოთ. აი მაგალითად, ინგლისში რა გააკეთეს? იყო საშობაო მაღაზიები და იმისთვის, რომ ეს რელიგიური კონოტაცია მოიცილებინა, ქრისტიანული, რელიგიური არა, აი ქრისტიანული. ყველა რელიგიას კი არ ეხებიან, ქრისტიანობას ეხებიან. გადაარქვეს სახელი და დაარქვეს ზამთრის სახლები. საქართველოშიც ჩვენ ვხედავთ რელიგიაზე თავდასხმას, აი ეხლაც იყო სწორედ რელიგიაზე თავდასხმა, საპატრიარქომ საკუთარი განცხადება გააკეთა და ნათლად აჩვენა თუ რა პოზიციებს იკავებს, რომ ის არ იკავებს ლიბერალურ პოზიციებს, ეს ნათლად აჩვენა და აჩვენა ძალიან საინტერესო რაღაც, რომ ქართული იდენტობის სადარაჯოზე დგას ქართული ეკლესია. რომ ქართული იდენტობა ქართული ეკლესიის გარეშე არ გამოდის. აი არ გამოდის და მორჩა გათავდა. ესე ისურვა ღმერთმა, ესე ისურვა რაღაცა ისტორიამ, ესე აეწყო ისტორიულადაც, რომ ლიბერალებმა ვერ შეძლეს ახალი ქართulis გამოყვანა. იმის მიუხედავად, რომ იყო მცდელობა, ეს ქართველი ვინ არის ეხლა ვინც გამოდის? ეს არის ადამიანი, რომელიც ან მოტყუებულია ერთი მხრივ, ან ის ლიბერალია, თუ ჩამოყალიბებული ლიბერალია, ეს არის ადამიანი, რომელიც მზად არის ასიმილირდეს, წავიდეს იქ და დაივიწყოს საკუთარი იდენტობა. სხვათა შორის, აქციაზე ხორუმი რო მოაწყეს და რო აღფრთოვანენ ამით. აღფრთოვანდა ის ადამიანები, რომლებიც მთელი ამ წლების განმავლობაში საუბრობდნენ, რომ მათ არ ესმის ქართული ცეკვა, მათ არ ესმის ქართული იდენტობა რა არის, მათ არ ესმის რა არის სამშობლო და ასე შემდეგ, ასე შემდეგ და უცბად დაიწყეს გამოყენება ქართული იდენტობის რაღაც მარკერების. აი ერთ რამეს ვიტყვი. ეს არის ფარისევლობის საშინელი ეპოქა. ეს ფარისევლობის ეპოქა იმდენად დამანგრეველია ადამიანზე, რომ სუსტი ადამიანები უერთდებიან ამას, იმიტომ რომ ძნელია ფარისევლობის წინააღმდეგ ბრძოლა. ფარისევლობა არის ყველაზე დიდი, ესე ვთქვათ, დანაშაული. აი იგივე ადამიანები, რომლებიც საუბრობდნენ, რომ თუ ქართული იდენტობა გაქრება, მერე რა სხვა ეთნოსი იცხოვრებს ამ ტერიტორიაზე და მერე რა მთავარია, რომ ვივაჭროთ, კარგად ვიცხოვრობ და ასე შემდეგ. ესეთი ადამიანები ტელევიზიით გამოდიოდნენ და საუბრობდნენ და დღეს ესე აღფრთოვანებული არიან ეროვნული ტანის სამოსში, როგორც ცეკვავდნენ აქციაზე ადამიანები, ხო? ეს არის სწორედ ფარისევლობის ყველაზე დიდი გამოვლინება და მაგიტომ იყო, რომ სხვათა შორის ბიბლიაშიც ქრისტეს ძალიან არ უყვარდა ფარისევლები, წიგნობრები, ხო? არ უყვარდა ისინი. და სწორედ იმიტომ, რომ ისინი ისეთ რაღაცას ქმნიან, ისეთ რეალობას ქმნიან, რომელზეც ძალიან ბევრი ადამიანი ეგება. ბევრი ადამიანი ხო ვიცით, რომ გამოსულია, იმიტომ რომ აი ესე მის ირგვლივ ყველა ესე გავიდა და ისაც ჩაყვა. ამ წელმა ჩვენ დაგვანახა ვინ არის მართლა ვაჟკაცი, ვის შეუძლია საკუთარი პოზიციების დაცვა და ვინ არის ის ადამიანი, ვინც ჩაყვება ამ ყველაფერს, ვინც ყოველგვარი კრიტიკის გარეშე მიიღებს ამ ყველაფერს და იქნება ინსტრუმენტი, გადაიქცევა ინსტრუმენტად. ამ წელმა გამოავლინა ის ადამიანები, რომლებსაც ეგონათ, რომ გემი იძირებოდა, პირველები გადახტნენ გემზე და ეხლა რომ აღმოაჩინეს, რომ თურმე გემი არ იძირება, ძალიან დამნეულობაში არიან. ეს ჩანს მაგალითად საზოგადოებრივ მაუწყებელზეც, აი მაგალითად, როდესაც ფორმულა იხურება, ფორმულაზე ჟურნალისტები მივიდნენ საზოგადოებრივ მაუწყებელზე და იქ დაიწყეს საზოგადოებრივ პოზიციებიდან საუბარი. ანუ ფორმულაში ეს არ ახსოვდათ თვითონ. მაგრამ იქ საზოგადოებრივ მაუწყებლიდან დაიწყეს. რატომ? იმიტომ რომ დასაქმება უნდათ. და ძალიან კარგად იციან რა პოზიციაშიც არიან. ძალიან კარგად იციან, რომ მათი პროექტი დამარცხებულია, ძალიან კარგად იციან, რომ უკვე აბსურდში არიან გადასულები და ამის მიუხედავად ეძებენ ახალ თბილ ადგილს. და კიდე, აი მემარცხენეები, რომელიც ჩვენ მემარცხენეები გვეგონა, ისინი აღმოჩნდნენ ლიბერალები. ან უფრო მეტიც, თუ კი გავიგოთ წარუმატებლობის ფორმულა, უნდა ვუსმინოთ აი მემარცხენეებს. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც მზად არ აღმოჩნდნენ და არ შეძლებიათ ლიბერალებს გაემიჯნონ. ისინი მზად არიან ჩაყვნენ საფლავშიც ლიბერალებს, იმიტომ რომ რაღაც ეს ტუსოვკის ხალხია. თურმე ტუსოვკის ხალხი ყოფილა ეგ მთელი მემარცხენეობა და არანაირი რეალური მემარცხენე იდეები მათ არ ქონიათ. და მე ყოველთვის ვამბობდი, მე. რამოდენიმე გადაცემა მქონდა მემარცხენეობაზე და ეხლაც ვიტყვი. ის ადამიანი, რომელიც გაუცხოებულია ადგილობრივი კულტურული იდენტობისგან, ის მემარცხენე ვერ იქნება. ის ადამიანი, რომელსაც არ აქვს კულტურული თანაგრძნობა საკუთარი მოქალაქის, საკუთარი მეზობლის, საკუთარი, რა ვიცი, ნათესავის, ეზოში მყოფი ადამიანის მიმართ, ის ვერ იქნება მემარცხენე. ის იქნება ტუსოვკის მემარცხენე და ეს ტუსოვკის მემარცხენე რა არის? რადიო თავისუფლება რო შექმნის რაღაცა პატარა, უფრო სწორედ სიუჟეტს რო გააკეთეს რაღაც პატარა ჯგუფზე და ისინი რომ მათი ოცნება რომ არის, რომ რადიო თავისუფლებაში აღმოჩნდნენ და თქვან რომ აი ეგ თურმე მუშების უფლებები როგორ ირღვევა, აი ეს ყოფილა ესე ტუსოვკის მემარცხენეები. მერე წავიდნენ სადღაც იაფასიან ბარში და იქ დალევენ და იქ დათვრებიან ეს და აი ამ ციკლში ცხოვრობენ რა. ანუ როდის ესე იგი აიღებს ინტერვიუს რადიო თავისუფლება და როდის წავა ეს იაფასიან ბარში ან რაღაცა ესეთ რუსულ ტერმინს გამოვიყენებ ზავიძენიაში, ხო? არ ყოფილან უამრავი მემარცხენე მემარცხენე სინამდვილეში. ასევე ამ წელმა არჩვენა კიდე ერთი რაღაცა. ამ წელმა არჩვენა ის, რომ ბევრი კონსერვატორიც არ ყოფილა კონსერვატორი. ის ადამიანები, რომლებიც საუბრობენ, აი ყველაზე ისეთი მაგალითი შემიძლია მოვიყვანო, ეხლა იყო არჩევნები და ამ არჩევნებში პატრიოტთა ალიანსი, რომელიც ყოველთვის გამოდიოდა ნატოს დასავლეთის კრიტიკით, დღეს პრონატოური, პროდასავლური ძალად მოგვევლინა. და სხვათა შორის იქ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ნუ ეგ შიდა წრებიდან, რომ ნუ რაღაცა ხეერიც მქონდათ ამისგან. მაგრამ პოლიტიკის ცვლილება აბსოლუტურად მიანიშნებს იმას, რომ ეს არის როგორი მდგომარეობა, იცით, აი ბიბლიაშია. რაც დაფარულია ხილულ იქნება. აი რაც დაფარული იყო წლების განმავლობაში, ეხლა ყველამ გავიგეთ ვინ ვინ არის, ვინ ვისკენ არის და სინამდვილეში ვის რა უნდოდა, რა პოლიტიკის გატარება უნდოდა და ვის მხარეზე უნდოდა ყოფნა. ყველა გავიგეთ ვინ ვინ არის. აქედან გამომდინარე, ეს წელი იყო ძალიან მნიშვნელოვანი წელი. ეს წელი იყო გარდამტეხი წელი ბევრი მომენტით, ბევრი ადამიანური ფაქტორით, ბევრი პოლიტიკური ფაქტორით, ბევრი გეოპოლიტიკური ფაქტორით და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ისტორიის სწორ მხარეს ვდგავართ. ის ხალხი, რომლებიც ხედავთ, რომ საქართველო უნდა გადარჩეს, საქართველო არ უნდა ჩაყვეს იმ გეოპოლიტიკურ რაღაც საზიზღარ მდგომარეობას, რაც ეხლა არის. ეხლა არის კლასიკური ბნელი ეპოქა. საინტერესოა, რომ როლები გაიცვალა. ადრე თუ ტრენდი იყო ლიბერალური ტრენდი იყო, რა ვიცი, ბაიდენის პერიოდში, იქამდე ობამა, კლინტონები, ბუშების პერიოდში ჯერ ნეოლიბერალური, მერე რაღაცა მემარცხენე ლიბერალური ტრენდები იყო. და დღეს არის კონსერვატიული ტრენდი და დღეს აღმოჩნდა, რომ ჩვენ მივყვებით მაგ გლობალურ ტრენდებს და ეს ძალა რაღაცა მარგინალიზდება. როლები შეიცვალა. გუშინ ვინც ითვლებოდა პროგრესულად, ეს არის დღევანდელი რეტროგრადი და გუშინდელი რეტროგრადი გახდა დღევანდელი ის ადამიანი, რომელსაც შეიძლება ვუწოდოთ მომავლის ადამიანი. აქედან გამომდინარე, რევოლუცია, ანუ სამყაროს შემოტრიალება, ესაა რევოლუცია ეტიმოლოგიური მნიშვნელობით. სამყაროს რევოლუცია, ეგრე დავარქვათ. მოხდა, ის მოხდა გლობალურად, ის მოხდა საქართველოში და მე მინდა რომ მოგილოცოთ ეს, იმიტომ რომ ვინც მე მიყურებს, ის იმ აზრებს იზიარებს, რა აზრებიც მე მაქვს. მე უკვე წლებია ველოდები აი ამ რევოლუციას. მე უკვე წლებია ველოდები კონსერვატიულ რევოლუციას, კონსერვატიული რევოლუცია დადგა. სწორედ ამიტომ გილოცავთ 2025 წელს. ეს წელი ყოფილიყო ჩვენი წელი. ეს წელი ყოფილიყო წელი, სადაც ბრუნდება ტრადიცია, ბრუნდება სუვერენიტეტი, ბრუნდება ძლიერი და ერთიანი საქართველო. მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ წლამდე.